Amis am nătul și cumva mi s-a oprit ganatle baze, da, să cartoși ar să bule chiar și ani ganatle bis șesadile blopebze. Da, am tirat robacitis universitatis magalit. Da, am tirat grigal robacitis universitatis. Am amat genele cost umnat, upro concret uat că Gheorghe Mirieneșvili, profesori, sajero martolo bisele politici scolis de canida. Ho, codnaro, tavari iarăhie, ovul twisasie, da, ovul twisasie, da, s-a interesat, rai, s-aule baset, ca tra, codnas, ra, programe, șei s-aule, s-aule, grigoro, pachetis universitate. Mogă s-aule, biti, dima, globa, moțovist, nu e s-aule, biti, chunst, elema, urebels, grigoro, pachetis, s-aule, biti, universitate, tradiții, uvat, ovul, s-aule, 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 componente bis, საერთაშორისო გაცვლითი პროგრამების, სტაჟირების, დასაქმების, სამეცნიერო კვლევითი საქმიანობის მიმართულებით. თავდაპირველად მინდა ყურადღება გავამახვილო კამპუსზე, მოგეხსენებათ, რომ თანამედროვე ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი არის. ხო, ხედავთ ხო, თქვენს კამპუს კადრში მიმართულებით. დიახ, დიახ. გრუნის კამპუსის არქიტექტურული კონცეფცია პრინციპულად განსხვავდება საქართველოში არსებული სხვა საუნივერსიტეტო კორპუსებისგან. გრუნის შენობა არ არის მრავალსართულიანი, რაც აუცილებელი საერთაშორისო წინაპირობა არის სტუდენტთა უსაფრთხოებისა და ერთიანი აკადემიური საკომუნიკაციო სივრცის შექმნის თვალსაზრისით. Universitetში, დიახ, უნივერსიტეტში სტუდენტ შესაძლებლობა აქვს, რომ სასწავლო შემეცნებითი აქტივობა განახორციელოს თანამედროვე არასტანდარტულ აუდიოვიზუალური ტექნიკით აღჭურვილ ფუნქციებს განსხვავებულ აუდიტორიებში. Და ასევე მათთვის ხელმისაწვდომი არის რეკრეაციული სივრცე, ლაუნჯ კლუბი, რაც იძლევა მათი განტვირთვის შესაძლებლობას. Ხა, რაც შეეხება უშუალოდ სასწავლო პროგრამებს უნივერსიტეტში. Ჩვენ მეგონი რაღაც პრაქტიკულ სივრცეებს ხედავთ, სადაც შეისწავლიან. Კრიმინალისტიკა შეისწავლიან, მე მგონი იქ რასაც უნდა. Და საგამოძიებო რაღაც. Დიახ, მაგ კომპონენტზე ვაპირებთ, უბრალოდ ყურადღების გამახვილებას, იმიტომ რომ თანამედროვე შრომის ბაზრის ერთ-ერთი მოთხოვნა არის ის, რომ თეორიულ ცოდნასთან ერთად სტუდენტს ჰქონდეს პრაქტიკული უნარჩვევები გამომუშავებული და რომ მოხდეს თეორიული ცოდნის პრაქტიკაში ტრანსფერი. Ამიტომ ჩვენ თავაზობთ სხვადასხვა მექანიზმებს, მაგალითად კრიმინალისტიკის სწავლების და კვლევის ექსპერტიზის ცენტრი, რომელსაც ანალოგია არ ყავს ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში. Da, este misi laboratorie biari să așchurui tânămetrovi criminalisticuri tehnicit, așa vii așchurnișnavi a practiculi componente bidan ultra tânămetrovi multimedia centri romelit exclusiv a cei care jurnalistici să da masobrivi comunicații. Studiagă, știu niere, Și cu ziua tăușplat gaudiu tikidam ida pe interesul. Am centri smizani biari strom stăule bis procesi maximal ruat tăuachlos. Sat televizio da zogadat media sivrceși dres arsebul motxonebs da svadasva jurnalisturi janris produktis momzadebis tsotskhal saredaktsio proces. Ano praktikuli tsodna rashi daekhmareba kursdamtavrebuls ase vtkvat. Da საქმეების თვალსაზრისით გადამწყვეტი წერტილია, ასე ვთქვათ, რომ პრაქტიკაც აქვს გავა. პრაქტიკ მინიმუმ პრაქტიკანტობის იმას ამოაგდებ. Დიახ. Mă mai opsai să tic itchua. Tânămedrove განათლება რასაც მივაკვირდები და მოთხოვნა რაზე არის, ხო? Არის რომ სტუდენტი რომელიც არის განვითაროდ მას უნარები, ერთი ეს. Თავარი არის ჩემი აზრით, გარდა იმისა რომ ისინი მიიღებენ თეორიულ ცოდნას, აქცენტი გაკეთდეს მათ უნარებზე. Როგორაც ლეს თქვენი უნივერსიტეტი სწორედაც აი ამ უნარების განვითარების შესაძლებლობას, რომ მართლაც რომ დაამთავრებენ უნივერსიტეტს, იყვნენ არა რაღაც თეორიული ბაზით აღჭურვილები, არამედ იყვნენ მართლაც კონდეთ მათ რა ისეთი უნარები, რომელსაც მე გამოიყენებენ ცხოვრებაში. Დიახ, აი სწორედ ამ ნაწილში რომ ვახსენე პრაქტიკული კომპონენტი, ერთი მექანიზმი არის ეს, მაგრამ ასევე ჩვენ მუდმივ კოორდინაციაში ვართ დამსაქმებლებთან და ჩვენი სასწავლო პროგრამების, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული ნაწილები შრომის ბაზის მოთხოვნების გათვალისწინებით არის აგებული. ანუ სასწავლო პრაქტიკის გარდა ასევე შესაძლებლობა აქვს სტუდენტებს, რომ სტაჟირება გაიარონ სახელმწიფო უწყებებში, კერძო სექტორში და ცოტა უფრო შორსაც წავედით. Თავაზობთ საერთაშორისო ვირტუალურ სტაჟირებას, მაგალითად ლონდონის ერთ-ერთ სტარტაპ კომპანიაში გაყიდვებისა და მარკეტინგის მიმართულებით. Აი ამ სტაჟირების ეს რა არსებობს ვირტუალური სტაჟირები? Დიახ, დიახ, პანდემიამ მოიტანა, ასე ვთქვათ, ანუ აი ეს სიახლეც, ზოგადად პანდემია
როგორც გამოწვევა, მივიღეთ და ჩვენ გავაზლიერეთ მუშაობა. სათქმელად გამოიყენეთ. რა თქმა უნდა. და სტუდენტების სასარგებლოდ. რა ფაქტო, აი, რა სკოლები გაქვთ, ასე ვთქვათ, სტუდენტებისათვის? დიახ, ჩვენ გვაქვს 5 სკოლა, 5 ფაკულტეტი: სამართლის სკოლა, საჯარო მართლობისა და პოლიტიკის სკოლა, მედიცინის სკოლა, ბიზნესისა და მართვის სკოლა და სოციალური და ჰუმანიტარული მეცნიერებების სკოლა. თუ შეძებათ, ანუ ხაზ გაუსვამ იმას, რომ ჩვენს უნივერსიტეტში სწავლება ხორციელდება სამივე საგანმანათლებლო საფეხურზე: საბაკალავრო, სამაგისტრო, სადოქტორო პროგრამებზე. ანუ ჩვენ არ ვართ მხოლოდ სასწავლო დაწესებულება, ჩვენთან სამეცნიერო კვლევითი საქმიანობაც ხორციელდება და ჩვენი კონტრიბუცია შეგვაქვს საქართველოში სხვადასხვა სამეცნიერო დარგების განვითარების პროცესში. იცით რა მინდა კითხოთ? აი, ეპოქამ მოიტანა ეს და იმედი მაქვს, რაღაც დიდი გლობალური მონსტრები ხელსამაში არ შეგუშლიან, ამის იმედი მაქვს, რომ რაღაც იმდენად გაიხსნა საზღვრები, რომ თითქოს უკვე ყველა უნივერსიტეტისგან გვაქვს მოლოდინი, რომ რაღაც გაცვლითი პროგრამებიც უნდა შემოგთავაზოს ევროპულ და დასავლურ უნივერსიტეტებთან. თქვენ როგორ გაქვთ ეს კონტაქტები დამყარებული? დიახ, აი, ამ საკითხს უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს უნივერსიტეტში. უნივერსიტეტს ტრადიციულად უკვე ის ჭირო თანამშრომლობს ევროპულ და ამერიკულ უნივერსიტეტებთან. ჩვენ სტუდენტებს შესაძლებლობა აქვთ, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში უფასოდ მიიღონ განათლება პარტნიორ უნივერსიტეტებში. მაგალითად, აღსანიშნავი არის ნანტის სახელმწიფო უნივერსიტეტი საფრანგეთში, ვურცბურგის და ჰამბურგის უნივერსიტეტი გერმანიაში, პორტოს უნივერსიტეტი პორტუგალიაში, რენის პოლიტიკური კვლევების ინსტიტუტი, პომერანიანის უნივერსიტეტი პოლონეთში და ასე შემდეგ. ერასმუსის პროგრამებია ეს თუ ცალკე პროგრამებიც არის? ერასმუსი და ცალკე ორმხრივი პარტნიორული ურთიერთობის ფარგლებში. მთავარი არის, რომ სტუდენტს ჰქონდეს მაღალი აკადემიური მოსწრება და უცხო ენის სათანადო ცოდნა. და ამ მიმართულებითაც ვართ ძალიან ინტენსიურ რეჟიმში, გვაქვს კომუნიკაცია უცხო სპეციალისტებთან, რომ პროფესიული უცხო ენის სწავლება კიდევ უფრო მეტად გაძლიერდეს. იმიტომ რომ პროფესიული უცხო ენის სწავლებისა და თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიების ცოდნის გარეშე შეუძლებელია, რომ სტუდენტი კურსდამთავრებული იყოს კონკურენტუნარიანი შრომის ბაზარზე. თქვენ ახსენეთ სამედიცინო სკოლა. თქვენთან ხო არიღებთ ასევე უცხოელ სტუდენტებს? დიახ, გვაქვს დიპლომირებული მედიკოსის ინგლისურენოვანი პროგრამა, სადაც სწავლობენ უცხოელები, უცხოელი სტუდენტები. ეს სკოლა და ეს პროგრამა მუდმივად დინამიური განვითარების პროცესში არის და ყოველწლიურად ვთავაზობთ სხვადასხვა შესაძლებლობებს ჩვენ სტუდენტებს პრაქტიკულ ნაწილში. მაგალითად, მედიცინის პროგრამის სტუდენტებისთვის გვაქვს სიმულაციური მედიცინის ცენტრი, სტომატოლოგიის პროგრამისთვის გვაქვს სტომატოლოგიური საფანტომო ლაბორატორია და უკვე აი ეს უმაღლესი განათლების მიღების პროცესში ჩვენი სტუდენტები ეუფლებიან ამ პრაქტიკულ გამოცდილებას. აკადემიურ პერსონალზეც მინდა კითხოთ. ზოგ შემთხვევაში და ძალიან ხშირად ადამიანის რაღაც ფაქტობრივად მთლიანი მომავალი ცხოვრება დაკავშირებულია ხოლმე რომელიმე მის კონკრეტულ პედაგოგთან, პროფესორთან ან იმ ადამიანთან, ვინც მას რაღაც გზას უკვალავს, ხო, ამ დიდ რაღაც სამეცნიერო სივრცეში და რამდენად არის ესეთი განვითარებადი და თქვა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი? დიახ, ჩვენი აკადემიური პერსონალს რაც შეეხება, ზოგადად ყავს მაღალკვალიფიციური აკადემიური პერსონალი. ეს ადამიანები არიან თავიანთი საქმის პროფესიონალები, აქვთ საკმაოდ კარგი რეპუტაცია, არა მხოლოდ თეორიული ცოდნა აქვთ, არამედ დიდი პრაქტიკული გამოცდილება. ეს კომპეტენციის ნაწილს რაც შეეხება, ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის პროფესორის და ზოგადად საუნივერსიტეტო საზოგადოების ღირებულებები, ტრადიციები, რომელსაც ჩვენი უნივერსიტეტი ეფუძნება. ჩვენ საუნივერსიტეტო საზოგადოებას და იმ აკადემიურ პერსონალს, რომელსაც მე მივეკუთვნები, გვაქვს მკვეთრად ევროპული დასავლური იდენტობა, გვაქვს აკადემიური თავისუფლება და ჩვენთან უზრუნველყოფილი არის სტუდენტისა და პროფესორის გამოხატვის თავისუფლება ყოველგვარი ცენზურისა და შეზღუდვის გარეშე. და ასევე ჩვენ აკადემიური პერსონალი სტუდენტებს ვთავაზობთ თანაბარ შესაძლებლობებს, ანუ შესაძლებლობებში თანასწორობას. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი აკადემიური პერსონალის ეს ორივე კომპონენტი, კომპეტენციები და ღირებულებები გამოარჩევს აი ამ სხვა სიკეთეებთან ერთად ჩვენს უნივერსიტეტს, ზოგადად საქართველოში და ჩვენს რეგიონში.
Sunt interesat, am tăiat recordurile studente, ai set factorele pe care le amahuri, Survelnia se tocmai, când cartule, oana e procesul, iar ce mi-a spus, nu-i tocmai, oana e tocmai, oana e tocmai, regulul procesului se tocmai, tres, tanametrove, s-a stalo, studente pe care i-am montat, ne-i dat cum au unta, ce înseamnă pro mecobrul, atmosfera, i-a student, i-a rogurt, tanast, or subiect. Am gândit mă obiect, sepsoga dat universitate, ci centralul subiecti, aris studenti, tara profesori, ismi, dar o, agat ca iazros, hoelam, ta studente bi, amitom, arian socialot activure, bi, șem tuiton cu axi, inițiative, bi, da, helspuț, otro misiuni, un activure, bi, magalitate, sađarom, martelobisa, da, politici, sa programe, bi, cu axi, integrebuli socialuri activi, bi, elementi. Romelis mizani, ali sunt student, sunt gorc, momaua, sađaro, moheles, kamo, mușaos, samo kalakop, a suhi sunt gelba, romelis, nișnelovani, aris, sađaro, heles, uplevis, ganhor, cielevis, proces. Arma tebe, Grigor Bakis, sunt universitet, sunt student, eps, amita vas uplevis, sunt extrem delicat, etc. Rahteba, ahla, am mâncit sa cartul să pe msofliu și ca uicept curierii.